როგორ ავიცილოთ თავიდან ჯარიმის, საურავის დაკისრება და აღსრულების საქმის წარმოება. საპენსიო შენატანის განხორციელების ვალდებულების დროული და სრულყოფილი შესრულება დამსაქმებელს იცავს დამატებითი ფინანსური დანახარჯებისა და სააღსრულებო პროცედურებისაგან. ამისთვის მნიშვნელოვანია საშემოსავლო დეკლარაციის კანონმდებლობით დადგენილ ვადაში წარდგენა. საპენსიო ფონდის ელექტრონულ სისტემაში შესაბამისი მოცულობის საბალანსო თანხის არსებობა, საშემოსავლო დეკლარაციის წარდგენის ვადის დაზუსტებული დეკლარაციის თარიღის 24 საათამდე. საშემოსავლო დეკლარაციის და გადარიცხული თანხის შესაბამისობის გადამოწმება. საპენსიო დეკლარაციის სტატუსის კონტროლი ელექტრონულ სისტემაში. ძველი დავალიანებებისა და მათზე დარიცხული საურავების დროული და სრული დაფარვა ასეთის არსებობის შემთხვევაში. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ დამსაქმებელმა საპენსიო ფონდის ელექტრონულ სისტემაში რეგულარულად აკონტროლოს საკუთარი ვალდებულებების შესრულების მდგომარეობა, რათა თავიდან იქნეს არიდებული ადმინისტრაციული პასუხისმგებლობა, ჯარიმა ან და აღსრულების პროცესის დაწყება. დროული რეაგირება მნიშვნელოვნად ამცირებს დამსაქმებლის როგორც ფინანსურ, ისე ადმინისტრაციულ რისკებს.